ეთერში ახალი 9-ში მიმდინარე მოვლენები ბოლო 24 საათში სირიაში 200-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. საბრძოლო მოქმედებები მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა დიდ ქალაქში მიმდინარეობს. დამასკოში ბრძოლა დღეს სამთავრობო ჯარების გამარჯვებით დასრულდა. ქვეყნის ჩრდილოეთში კი მეამბოხეებმა დაკავებული პოზიციები დაიმყარეს. სამთავრობო ძალების სამიზნე ქალაქი ჰამადა გარშემო სოფლები გახდა. საჰაერო დაბომბვას 10-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე შეეწირა. დაჭრილებს შორის არიან მოზარდები. ჩრდილოეთის ფრონტზე სირიის ოპოზიციამ დღეს მორიგ წარმატებას მიაღწია. თურქეთის საზღვართან ახლოს მეამბოხეებმა სამთავრობო ჯარების კოლონა გაანადგურეს. მეამბოხეების ხელში გადავიდა მძიმე ტექნიკა. სანამ მეამბოხეები ქვეყნის ჩრდილოეთით გამარჯვებას ზეიმობენ, ბაშარ ასადის არმიამ დამასკოს გარეუბნები აიღო. სამთავრობო ძალებმა დიდი ოდენობით იარაღი და სამედიცინო აღჭურვილობა აღმოაჩინეს, რომელიც მეამბოხეებს ეკუთვნოდათ. სირიაში ძალადობის მასშტაბების გაზრდას გმობს გაერო. დამკვირვებელთა მისიის ხელმძღვანელმა დღეს დაპირისპირებულ მხარეებს დიალოგისაკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. გაერო სირიაში რჩება. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მხარეებს დიალოგისკენ. ძალადობა უნდა შეჩერდეს. მომხდარის გამო ჩვენ იმედგაცრუებულები ვართ. სირიის კონფლიქტს განიხილავდნენ დღეს ანკარაში. თურქეთისა და საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა გაეროს უშიშროების საბჭოში ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბების აუცილებლობაზე ისაუბრეს. სირიაში გაეროს საგანგებო ესპანიის ბატონი ბრაჰიმის დანიშვნა ძალიან მნიშვნელოვანია. მან კრიტიკულ სიტუაციებში წარმატებებს მიაღწია, მაგრამ ამავდროულად საჭიროა რუსეთთან და ჩინეთთან გაეროს უშიშროების საბჭოში კონსენსუსი მივახციოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში წარმატების მიღწევა ადვილი არ იქნება. ასადის შესაძლებლად ჩვენ ახალ გეგმაზე უნდა ვიმუშაოთ. ტრანსფორმაციის შემდეგ საჭიროა სიტუაციის კონტროლი. რეჟიმის შეცვლის შემდეგ კი ჩვენ ქაოსი არ გვინდა. ბაშარ ასადი დღეს უახლოესი გარემოცვის წევრმა მიატოვა. ვიცე-პრეზიდენტი ფაროკ ალ-შარა იორდანიაში გაიქცა. ინტერპოლის საიტზე ჯულიან ასანჟის ფოტო პირველ გვერდზე გამოჩნდა. ეკვადორის მიერ პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭების მიუხედავად ინტერპოლმა ვიტილირსის დამფუძნებლის მონაცემები ძებნელთა წითელი ცირკულარიდან არ მოიღო. ლონდონში ეკვადორის საელჩო კვლავ პოლიციითაა გარშემორტყმული. ჯულიან ასანჟს შენობიდან გამოსვლისთანავე დააპატიმრებენ. ეთიოპია მეორე ქვეყანაა იაპონიის შემდეგ, სადაც ბოინგ 787 შეიძინეს. აფრიკის უდიდესმა ავიაკომპანია ეთიოპიის ავიახაზებმა უახლესი ტექნოლოგიებით ჩერტმილი ლაინერი 1 მილიარდ დოლარად შეიძინა. ბოინგ 787-მა სახელად Dream Liner-ი პირველი დაშვება ეთიოპიის ბოულის საერთაშორისო აეროპორტში განახორციელა. ახალი ლაინერი წინამორბედებთან შედარებით უფრო კომფორტული და ეკონომიურია. ლაინერის ბორტი 209 მგზავრს იტევს. პირველი ფრენა ლაინერმა დასულ წელს შეასრულა ბოსტონიდან ტოკიოს მიმართულებით. ეთიოპიის ავიახაზების მიერ ბოინგ 787-ის ყიდვა ისტორიული ფაქტია. თანამედროვე ლაინერი ეკონომიურია, რაც კომპანიას საწვავზე ხარჯს შეუმცირებს. მიმაჩნია, რომ ლაინერში ჩადებული ინვესტიცია გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან მომგებიანია. ხადრის ჩასაგრობად ვაშინგტონის შტატში უკვე სამხედრო ავიაციაც ჩაერთო. ქალაქ ელუმთან ახლოს მეხუთე დღეა ტყე იწვის. დანადგურებულია 10 ჰექტარი ტყის ფართობი. ცეცხლის ჩაგრობას მეხანძრეებთან ერთად ეროვნული გვარდიის ჯარისკაცები ცდილობენ.